მთელი სისტემა ზრუნავს იმაზე, რომ ადამიანები დატოვოს წელში გატეხილები. იქნება ფინანსურად, ემოციურად, ფიზიკურად. რატო? იმიტომ რომ გაცილებით მარტივია მართო შეშინებული, ღარიბი, ავადმყოფი ადამიანები, ვიდრე ადამიანები, რომელთაც ბევრი ფული აქვთ, კარგი ჯანმრთელობა აქვთ, კარგი ურთიერთობები აქვთ, კარგი ოჯახები ყავთ და დიდი ოცნებები აქვთ. ამიტომ როცა ხედავ, რომ ყველაფერი შენს წინააღმდეგაა, როდესაც ხედავ, რომ ვიღაცა უფსკრულისკენ ისე მიგაქანებს, იმის ნაცვლად რომ იმედი გადაგეწუროს, უბრალოდ წმენა უნდა შეინარჩუნო იმისი, რომ თუ ესე ძალიან ვენარცხები უფსკრულისკენ, ესე იგი რამდენად დიდი იქნება შენი აღმასვლა, იმიტომ რომ არც ერთი ნაყოფი, რომელსაც ხე ისხამს, ისე არ აღმოცენებულა, სანამ მისი თესლი მიწაში არ დაიმარხება, არ დალპება, მაგრამ ფესვს არ გაიდგამს. ადამიანები, რომლებიც მზად არიან, რომ სასიკვდილოდ გაგიმეტონ, გახდებიან მიზეზი იმისთვის, რომ როცა შენ შენს მიზნებს აისრულებ, ამ ადამიანებს ლომის წვლილი ექნება ჩატანილი შენ წარმატებაში. ამ ვიდეოდან გაიგებ იმ მთავარ ხელისშემშლელ ფაქტორებს, რომელიც აუცილებლად შეგვხვდება გზად, როგორც კი გეზს აიღებ წარმატებისკენ.